როგორც ყველა ადამიანის დღე ჩემთვის მეტნაკლებად ერთნაირი არის. რადგან ვართ იზოლაციაში, ძალიან შეზღუდული არის ის აქტივობები, რისი გაკეთებაც შეგვიძლია, თუმცა მე პირადად ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ვარ კახეთში, ვარ ჩემს სოფელში და დროს ვატარებ ჩემს ოჯახთან ერთად. თან მყავს უზარმაზარი ძაღლი, რომელსაც ჭირდება ყოველ დღე სეირნობა და ეს შემთხვევით არის ფიზიკური აქტივობა, ერთად სეირნობთ ხოლმე, ხანდახან ფეხბურთსაც კი ვთამაშობთ ერთად. ჩვენს ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, ახლა ბევრი ჩვენთაგანი სახლში ვართ. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდია, მოსაბეზრებელია. რა თქმა უნდა, ამას ბევრი მინუსი აქვს. პირველი, რომ ვერ ვნახულობთ მეგობრებს, ახლობლებს, ან თუ ნახულობთ შორიდან, ესე სატელეფონოა მიმოკითხვით დისტანციურად. მაგრამ აქ რაღაცა პლუსებიც, აი მაგალითად ოჯახში მე დროს ვატარებ მე პირადად ჩემს მეუღლესთან და ჩემს შვილთან. აქ პლუსები, რომ შეგიძლია რაღაც თემებზე იმუშაო. ეს ტრენაჟორი 11 10 ნაკლები ზუსტად 10 წლის უკან შევიძინე და არც გამომიყენებია. ადგილს უფრო ეკავა და ხელს მიშლიდა ვიდრე რეალურად ხმარობდი, მაგრამ ამ каранტინში ახლა სადაც იოლად გადავაგორებ ხოლმე, ესე ვიკეთებ ჩემს ნაუშინგებს, ვთავ საყვარელ სიმღერებს და დავდივარ. როგორც კი რაიმე თავისუფალი დრო გამომიჩნდება, ვცდილობ რომ ეს დრო გავატარო ჩემს შვილებთან ერთად და ვითამაშო მათთვის საინტერესო თამაშები. ხო, დაშავე ლაზერიო, ხო? ვერთობით PlayStation-ით, ბევრს ვერთობით, მეც ვერთობი, ბავშვებიც ერთობიან, რაღაც ცეკვა გვაქვს, ფეხბურთი გვაქვს, სპორტული თამაშები გვაქვს. მე და ჩემი შვილიც შეგვიძლიათ ვერთობით ერთად. ეხა პინგ-პონგი ავირჩიე, ამის თამაში ისედაც მიყვარს და აქაც ვითამაშებ ცოტას. დღეს გარკვეულ მონაკვეთს ვატარებთ. აი ასე თამაში. გააჩნია როგორი ამინდი არის, თუ კარგი ამინდია, გვაქვს ძალიან დიდი ასო და ძალიან მიყვარს ჩემს სეზონში ყოფნა. რადგან გვაქვს ბევრი ყვავილი და კარგ განწყობას და კარგ ემოციებს თმატებს ეს ყვავილები. რა შეეხება ცუდავიდეს, ცუდავიჩი, ძირითადად სახჭურჩები ხოლმე და უყურებ ან ფილმს, ან სერიალს, ან წიგს ვითქვა. ვთქვილობ, რომ პირაში ერთხელ ქალაგარეთ დავიდეთ, აი ძალიან მიყვარს თქვა კოჯორში, ეს უძოს მონასტერი, მამათა მონასტერი, დალეჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეული ადგილია. ასევე ცხეთაში, წნეთში, რა ვიცი, ვთქვილობ გავიყვანო ბავშვები, ახან ესე სახში გვიჭირს სულ ყოფნა. ვირაში ერთხელ მაინც აუცილებელი მგონია, რომ რაღაცნაირად ისეთ ადგილას გავიდეთ. სადაც პრინციპში ხალხიც არ არის ბევრი, ეხლა დღესდღეობით ქალაქგარეთ. და რა ვიცი, უფრო ჰაერი მიიღო, ცოტა ახალი ემოციების დაიტვირთ. ეს არის წიგნის კითხვის ადგილი. ეს სპეციალურად გადმოვდგითეს ავარძელი ფანჯარასთან, ახლა არ არის კარგი ამინდი, კარგი ამინდის შემთხვევაში ფანჯრები ღიაა, გზა შემოდის. ეს არის ჩაი. მე ჩაი სტივარ და ამიტომ ჩაი ჩემი დღის განუყოფელი ნაწილია წიგთან ერთად და ხო, შეთაშორის ამ каранტინს ერთი პლუსი აქვს, რომ სკელ ანიან წიგნებზე გადავედი, იმიტომ რომ ძირითადად ტურნირებზე დამაქვს თან პატარა მოცულობის წიგნები. ჭადრაკსაც შეიძლება, ნაკლებად შეიძლება ეს მაინც სრული პერიოდი, რა თქმა უნდა, მე თვითონაც მენატრება ძალიან მოგზაურობა და თამაში, მაგრამ ამ ტურნირების თამაში ონლაინში შეგვიძლია მეცადინეობასაც გარკვეულწილად ვახერხებთ ონლაინში. გამომდინარე იქიდან, რომ ონლაინ დაკვირვებები ჭადრაკისთვის უცხო არ არის, მოცემულ სიტუაციაშიც განიცდი დროის დეფიციტს. ძირითადად ვცდილობ, რომ მაინც ჭადრაკით იყოს დაჭირთული, ვაკეთებ სტრიმებს, მეცადინეობ ჭადრაკს. ეს ოთახი გადავაკეთეთ როგორც სპორტულად, ასევე სამეცადინოდ, რადგან სანდროს ჩემ შვილს 11 წლისაა და უტარდება ონლაინ გაკვეთილები, ამიტომ აქეთ არის კომპიუტერი და მისი ონლაინ გაკვეთილების მაგი და აქეთ ჩემი ჭადრაკის მაგი და ჭადრაკს მეცადინეო, რა თქმა უნდა, ძირითადად დღეს განმავლობაში აქ ყველანაირი წიგნი მაქვს. მე შემიძლია ვთქვა, რომ მოჭადრაკეებს სხვა სპორტსმენებთან შედარებით წუწუნის უფლება არ გვაქვს.
იმიტომ რომ ჩვენ დისტანციურად შეგვიძლია ვიმუშაოთ, ვასწავლოთ, ვისწავლოთ, შეჯიბრები ვითამაშოთ. რის საშუალებაც სხვა სპორტსმენებს პრინციპში არ აქვს, ჩემი აზრით. ამიტომაც საწუწუნო ჩვენ ნაკლები გვაქვს. რა იმედი მაქვს ყველაფერი ეს დამთავრდება დროთა განმავლობაში, რაღაც პერიოდი ალბათ საჭირო ეს ყველაფერი გადაივლის, ყველაფერი ჩვეულებრივად გაგრძელდება. მანამდე ყველას მოგიწოდებ დარჩით სახლში.